Дадга, ეს დღეც, რომელიც ყველაზე ძალიან უყვართ ბავშვებს, მეც, მაგრამ დროთა განმავლობაში უკვე ცოტა მესარება. დღეს რას ვაკეთებთ, ნიკოლიკო? დაძის ხეუნავა წყოთ? ჰა? კი თუ არა? Алло, алло, ვაწყოთ ნაძვის ხე? კაი, მოდი ხა ვაწყოთ ნაძვის ხე. Ეხლა ამაზეთ დავაწყოთ ჩვენ და ჩამოვკიდოთ ნაძვის ხეზე, ხო? აი, ოქროსფერი. ეხლა მოდის ვეფხვის წელი და ეს დაوني. აი, ეს არის ჩემი ოქროს ვეფხვი. აი, ნიკოლიკო იყოს ჩემი ოქროს ვეფხვი. ნახე როგორი ნიანგია სერფინგ შეხედე. ეგ მთელი ბავშვობა მე ვაწყობდი ხოლმე ნაძვის ხებს სახლში და კედლის მხარეს რომელი ადგილიც რჩებოდა ხოლმე სუმეზარებოდა იმის მორთვა და სულ წინა მხარეს ვთავდი და რამდენჯერმე გადმოვარდა ეს ნაძვის ხე და დაილეცა სათამაშოები. ეხლა ძალიან მიყვარს წინა სახალხო განწყობა ამის შე. რატო კატეხედე? ცოდო არ არის, ნახე ფეხები აღარა აქვს. რა უყვარ? ეხა გარედავდგე ეს ნაძვის ხე რა უფრო სივრცეა და კარგად გავშლი, იმიტომ რომ იქ სინი იყრება რაც აქ. რაც თოვლის ეფექტია. ხო გითხარი, დამიძახე დედა. ანუკა დედა. ანუკა დედა არა, ანუკა. ან დედა. დედა მირჩენია. მიხვდა რომ არ მივდივარ და მაგითო გიხარია, ხო? ამიტომ ხარ გახარებული. კაი, აირბინე საღამოს. კარგად დაგაწინებ. ჯობია რომ ერთად ავაწყოთ ნაძვის ხე, ხო? რა რო გაიზდები ხოლმე, მე გაგახსენდება. შვილებს მოუყვები. მედია, დადექი. I'll give you my heart. არ არის ცუდი. პატარა თუ შვენიერი. სავაგები არ აქვს, მოკლედ ჩვენს ნაძვის ხეს და ეს ქვედა ნაწილი გამოდის გარე. ეს ფეხები არის ზემო. და იხრება გვერდზე. ეხლა დავიდეთ მეორე ნაძვის ხე, რომელიც ამით გველოდება. ბაჩიკოზე ბიბიკოს ნაძვის ხე წამიწეცა. ხო? დღეს რა დღეა, იცი? დღეს არის კვირა. შაბათი კვირა. ჩემთვის არის წმინდათა წმინდა დღეები. კვირის დღეები, როცა მე არსად არ გავდივარ და ვარ თქვენი ბატონ პატრონი. ნიუტონს ყველა საქმს თავისი ისტორია, იმიტომ რომ ზედითადი უმრავლესობა წამოვიღეთ მილანის ბინიდან, როდესაც გადმოვედით საქართველოში საცხოვრებლად და ესენი არის 80-იანი წლების პოპ-არტი, ეგრეთ წოდებული, რომელიც 2009 წელს ერთ-ერთმა ძალიან ძვირფასმა ადამიანმა გვაჩუქა ახალ წელს. ეს მე და გახმოვართ აქ. და ეს ორი ფოტო რომელიც მაჩუკა ფოტოგრაფმა გრიგორ დავეჯიოვმა დაბადების დღეზე. ეს არის ნიკოლიკო ვაჩე, გახაბერი და ლევანიკო. აქ ჩავყრა, ეს არის ჩემი ყველაზე საყვარელი ნივთი სახლი. დედები გამიგებენ. ოპა, სახლი დალაგებულია. ვაჩეს და ბიბიკოს ნაძვის ხე უნდა ავაწყოთ ახლა, რომელიც ბებიამ და ბაბუამ უსახსოვრეს 3 წლის წინ. ეს მაგნატონები, რომელიც მე ძალიან მიყვარს. მე მედია. წელსაც გადარჩება, იმიტომ რომ შარშანძილებს გადავარჩინოთ. გატეხვას. აუ, ბიბი. გურძნობ, გულით გურძნობ, რომ კატები რო ყავთ ხოლმე სახში, ქვემოთ ხო არ კიდებენ სათამაშოებს და ესე უნდა დავკიდო ახლა მეც, იმიტომ რომ ეს ყველაფერს შეჭამს. აი აქ მაქვს ესეთი ალბომი გვა გაკეთებული მე და კახას ფოტოები არის ძირითადად. ეს ლევანიკო პატარა. მეც ვიღებ ფოტოს ხა ეს მე და კახუნა. აქ არის ჩემ ძალიან ძველი ფოტოები. ეს ფოტოშორის კახას შემატკივრები ვიღებდნენ ხოლმე, უფრო გამოდიოდა ვარჯიშიდან, მილანელოდან ხოლმე. იქ ხვდებოდნენ და უხებდნენ. გვაქვს სულ ესეთი ფოტოები მანქანაში გადაღებული. ეს მე 1268 წელს.
За, ай, ესეც მე ვარ. ნახე რა პატარა ვარ. Мы сюда идти сами. Ай. Не, бебия, чеми цмеби. Эс. Мы тут когда выйдем, селф таймерит. Кахарац мэрия. Фугар подобит хоме, а хоть после смог с вами карга дать цели. То есть эмоции ромели, сиктри, а лев сихаруле. А мы с хомушет. Да, сауцаришек знабала. Фи! Ай, ангелусы, пирогоди ламаси. Гринч хоукурет куши самджер. Самджер вукурет куши гринч. Ай, мы там забили того. Вот и чем-то не знаю, смотри, как я стою. Чем мы падали? Чем мы сихару? Чем мы сихару? Это хлонуще вагетот, что они сахатло декорации. Мы с Николом как упучим. Рада чамартвою не гринчи твару ура. Кайте, кайте, бартой, кайте. Я говорю, ничего вам не понравилось. Он так армотый хукай. Что они сауджахо традиция, моди. Цвета шоколады, пквили, кверцхи. Рага мога к смакетан. Бери хели дайбане, Николико. Та там их море, ра. Хорат кунда салши как это был. Схваги мог с холмой там, тот стил про. Хшират мы гаук это, да. Гарри тарша видим от холмы. Кам за дебули. Николико. Хей! Ола замец чхубам спирвали да мэ утхэ. Дэдь гоэтки не байс рогуша идзелепо. Я отгрызть конца утра были. Тречь, мы с Оджахши не там был. Паушоби, сулишем от геолобит. Ай, сахши. Садили трехомы, мертвым их варим. Я был бы конца утра бит. Сукрис кашлаши. Хочу мис как это баши. Бубу мити сразу, как это бахайти. Эй, Сари, что они трезь было? Васатись, ты ставок, давай, не трогай, Николико. Николико, он же эгоист, ты патара. Это эгоист, я цвета. У Корша мы с Гаршем ухтеба, кола триале. Кола фери мы с Гаршем ухтеба, кола триале. Кола фери мы с Бибика? Бибика сикетис бушти. Кинг-конги, Набдули Кинг-конги. Халки. Нахет разлиевия, как я хамашла отомоксию. Ой, чико за руку. Арт фотоеби, арт телевизиеби. Ара перед с камера станарис, так учили пульхо. Куски. Бубу диди пичи, а у кота мауки дебели пичи, а торме ты целисари. Диди твитон тгева твитонем за деба скола, шица сослелаца. Вот же срика пулия. Эхла моглет. Арга тирбенен, дайг лебиан, мериавалт, ты тауидзине, ты не тратрис болос. Вархолме цалиен тахли. Ну, горц пола деда. Эй, лесен!